რუსულ-ქართული ურთიერთობები და პარლამენტის საქმიანობა ბოლო ორი კვირის მანძილზე ქართულ ტელევიზიებში ყველაზე აქტიურად შუქდებოდა. სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტმა ტელეკომპანიების კვლევის მეორე ნაწილი გამოაქვეყნა. კვლევა, რომელიც 7 ტელეკომპანიის საინფორმაციო პროგრამის მონიტორინგს გულისხმობს, ორ კვირაში ერთხელ ქვეყნდება. ყველაზე ინტენსიურად გაშუქებულ თემებად პრეზიდენტის რეგიონული ვიზიტები და ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხი დასახელდა. სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტმა ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით ტელეკომპანიებისა და საზოგადოების საინფორმაციო პრიორიტეტების კვლევა გამოაქვეყნა. საინფორმაციო გამოშვებების მონიტორინგი, რომელიც 13-დან 16 აპრილამდე შუალედს მოიცავს 7 ტელეკომპანიის საინფორმაციო სივრცეს ასახავს. კვლევა, რომელიც მხოლოდ ერთი თვის განმავლობაში მიმდინარეობს, ჯერჯერობით ნაკლებად მრავალფეროვანია. დიდი საფრთხე არის, რომ თუ ესე გაგრძელდა, შეიძლება ძალიან ერთფეროვანი სურათი მივიღოთ, რომელიც თავისთავად იქნება მრავლისმეტყველი, მაგრამ გამოვა, რომ ესე იგი ტელევიზიებმა აიღეს და ინტენსიურად დაიწყეს იმ თემის, ერთი ან ორი თემის გაშუქება, რომლის მიღმაც ბევრი აღარაფერი აღარ რჩება სატელევიზიო სივრცეში. კვლევიდან ჩანს, რომ ექვსმა მედია საშუალებამ ბოლო პერიოდში ძირითადი აქცენტი რუსულ-ქართულ ურთიერთობებსა და პარლამენტში მიმდინარე მოვლენებზე გააკეთა. კვლევის მეორე ნაწილი სოციოლოგიურ გამოკითხვასაც გულისხმობს, რომლის ფარგლებში თბილისში 400 რესპონდენტი გამოიკითხა. თბილისელები პასუხობენ, თუ რამდენად საინტერესოა მათთვის მედიის მიერ შეთავაზებული თემები და რა თემების გაშუქებას ისურვებდნენ თავად. ზუსტად ეს ჩანს ძალიან ნათლად კონტრასტი, რომ სულ სხვა რამეს ითხოვს საზოგადოება და სულ სხვა რამეს მაუწყებლობენ ჩვენი ნაციონალური მაუწყებლები. ხელისუფლება ახერხებს, რომ ფაქტობრივად ბოლომდე კონტროლო საინფორმაციო სივრცე. გაზეთ რეზონანსის რედაქტორი ლაშა ტუღუში მიიჩნევს, რომ კვლევაში მთავარ თემებად დასახელებული რუსულ-ქართული ურთიერთობები და პარლამენტის თემატიკა გასული კვირების განმავლობაში შედარებით სკანდალური ხასიათის იყო. სხვადასხვა მედია საინტერესებს სკანდალი, მაგრამ ნაკლებად შუქდება ამ კვლევის მიხედვით სერიოზული ღრმა თემები: დასაქმება, უმუშევრობა, გარემო პოლიტიკური როგორი არის, საარჩევნო გარემო როგორი არის, რამდენად არის მედია, ასე ვთქვათ, თავისუფალი და ასე შემდეგ. რატომ არის ეს? იმიტომ არის, რომ ნაკლებია ჩვენს სატელევიზიო სივრცეში სადისკუსიო ფორმატები. სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის მიერ გამოქვეყნებულ კვლევაში ჯერჯერობით არ ფიგურირებს მეცხრე არხი, რომელიც მონიტორინგის პროცესში ახლახან ჩაერთო. კვლევის ავტორების თქმით, მონიტორინგის შედეგების ანალიზი შემოდგომისთვის იგეგმება.